გამარჯობათ, მე ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ დავადოთ ბლოკი ფოლდერს. ამისათვის საჭიროა dir ლოცვა. თუ არ გაქვთ გადმოწერილი, მაშინ მომყევით, გადმოვწეროთ. ვრთავთ Google-ს. საძიებელ სისტემაში ვწერთ dir log download და ვრთავთ პირველს. ჩაწერთ პაროლს და დაინსტალირებთ. მე რადგან დაინსტალირებული მაქვს, მე აღარ დავაინსტალირებ და პირდაპირ განახებთ. როდესაც დაინსტალირებთ, მიიტანეთ ფოლდერთან მაუსი და მარჯვენა ღილაკს დააწექით. ეწერება log on log. დააწვევით და პაროლს დაწერთ. დაბლაც იგივეს გაიმეორებთ. და log. აი დაედო ბლოკი და თუ გსურთ გამორთოთ ბლოკი და აღარ გინდათ რომ ედოთ, ისევ მარჯვენა ღილაკს დააწვევით და log on log. და პაროლს ჩაწერთ, რაც წინაზე დაწერეთ. და unlock. აი გამოვიდა. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.